ნამდვილად უკრაინის მთავრობამ ამჯერად შემოგთავაზა აბსოლუტურად განსხვავებული სტრატეგია კომუნიკაციისა, ვიდრე პირველი კონცერტებისას იყო. პირველი კონცერტებისას ეს იყო რაღაცა გაცილებით უფრო დაძაბული მთავრობა. ცალსახად ხედავდით, რომ ეს ყველა ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდე არ არიან დარწმუნებული, გამოვა თუ არ გამოვა აქედან ყველაფერი, აი ახლანდელი უკრაინის მთავრობა კი პირიქით. Ახლა ხედავთ უკრაინის მთავრობას, რომელიც გარდა სამხედრო ძალისა, მორალურად და ცდილობს, რომ ბოლომდე გატეხოს რუსეთის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა და აჩვენებს, რომ ისინი აბსოლუტურად დარწმუნებული არიან იმაში, რომ უკრაინა გაიმარჯვებს და ყველაფერი, რასაც ისინი ამ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში აკეთებენ, არის ძალიან კარგად დაგეგმილი და გაანალიზებული პროცესი, რომელიც ხელს უწყობს და ეხმარება კონკრეტულ პუნქტებს სამხედრო ოპერაციის. ან უკრაინის მთავრობამ მთლიანად გადაერთო სამხედრო დავალებების, სამხედრო ამოცანების მხარდაჭერაზე, კონტრშეტევასთან დაკავშირებული სამხედრო ამოცანების მხარდაჭერაზე და ეს ძალიან საინტერესო პროცესია ჩემთვის, როგორც ჰიბრიდული ომების აი საინფორმაციო კომპონენტის მკვლევარისთვის, თუმცა ჩემი მხრიდან ასევე უნდა აღნიშნოს ის, რომ ეს ჩემთვის კიდევ ერთი დემონსტრირება და დადასტურება იმისა, რომ უკრაინის მთავრობას აქ რამდენიმე სულიანი გეგმა, ეს არ იქნება უბრალოდ კონტრშეტევა იმისთვის, რომ რაღაც ტერიტორიები იქნას განთავისუფლებული. Მე ვფიქრობ, რომ ეს კონტრშეტევა განსხვავებით წინა კონტრშეტევისაგან, ხო, როცა რაღაცა ტერიტორიები განთავისუფლდა და შემდეგ დიდი ხნით ჩამოვარდა რაღაცა ვითარება, როცა არც ერთი მხარე წინ არ მიიწევდა და არ მოიწევდა და ფაქტურად რამდენიმე თვის განმავლობაში ფრონტის ხაზებიდან ძირით, ანუ ყველა ფრონტის ხაზიდან, რომელიც ახლა უკრაინაში არსებობს, ძირითადი ამბები მაინც ბახმუტთან იყო, ხო, დაკავშირებული და ეს ბახმუტიც აი რამდენიმე თვის განმავლობაში გადადიოდა და გადმოდიოდა ხელიდან ხელში. ახლა ეს კონტრშეტევა იქნება, როგორც ფიქრობ, რადგან უკრაინის მთავრობა აი ამ სტრატეგიულ ნარატივს ატარებს ამცოდას, ეს იქნება გადამწყვეტი შეტევა იმისთვის, რომ უკრაინამ საბოლოო ჯამში გაიმარჯვოს. ეს იქნება, ვთქვათ, ერთვიანი, ორთვიანი თუ ერთწლიანი, ამაზე ბუნებრივია წინასწარ ვერავინ საუბრებს, თუმცა უკრაინელები ამას ნათლავენ უკვე ამ ნაწილ საინფორმაციო კამპანიისას, სწორედ ამ ნარატივს უთმობენ, რომ ეს იქნება გადამწყვეტი კონტრშეტევა უკრაინის გამარჯვებისთვის. ამ საინფორმაციო ომში რუსეთის პასუხი როგორია? ჩვენ რამდენიმე დღეა ხედავთ, რომ იქ ტელეგრამ არხებზე, ასევე რუსულად განწყობილი სამხედრო ბლოგერებიც თავს იკავებენ ბოლო დღეებში გადაღებული, თქვათ, ვიდეოების გავრცელებისგან, ვინაიდან იქ დაზიანებული ტექნიკა ჩანს და ასე შემდეგ. როგორი მომზადებული აღმოჩნდა ამ საინფორმაციო შეტევის წინააღმდეგ თვითონ რუსეთს და მოსკოვს? რუსეთში, როგორც ჩანს, ნელ-ნელა ის ადამიანებიც, ყველაზე სკეპტიკურად კი არა და ყველაზე ოპტიმისტურად განწყობილი რუსებიც, რომლებიც მხარს უჭერდნენ რუსულ არმიას, ნელ-ნელა ამჩნევენ, რომ ის მართლაც დიდი საფრთხის შემცველი არამხოლოდ ამ უკრაინის ტერიტორიაზე მყოფი რუსული ჯარებისთვის, არამედ რუსეთის შიდა პოლიტიკური ვითარებისთვისაც და ამიტომ ისინი ახლა გადართული, დიდი ნაწილი მათი გადართული არის არამხოლოდ იმაზე, რა უპასუხოს უკრაინის მხარეს, არამედ გადართული არის პოზიციონირებაზე, როგორი უნდა იყოს მათი პოზიციონირება რუსეთის შიგნით, თუ კი იქ რაიმე შეიცვლება. საინფორმაციო გარემოში ძალიან მარტივად შესამჩნევია, რომ ადამიანები, რომლებიც მანამდე იყვნენ მთლიანად უკრაინის საკითხებით დაკავებული, ახლა ნელ-ნელა ინაცვლებენ რუსეთის შიდა საქმეებზეც საინფორმაციო კუთხით, მათ შორის ამის ყველაზე კარგი მაგალითი, რომელიც უკვე დიდი ხნის განმავლობაში ამ პოლიტიკას ეწევა, არის პრიგოჟინი თავისი ვაგნერის დანაყოფიდან, აი გუშინდელი და ფაქტობრივად დღევანდელი მისი განცხადებები, რომლებიც შეეხება შოიგუს სახალ ბრძანებას, რომელთაც ეს რუსეთის ტერიტორიაზე მოქმედი ყველა კერძო სამხედრო ორგანიზაცია უნდა დაექვემდებაროს რუსეთის თავდაცვის სამინისტროს, მისი ესეთი მკაცრი უარი იყო პრინციპში პასუხი იმაზე, საით მხარეს დადგება პრიგოჟინიდან, ცალსახად ის თავისი გასამხედრებული დანაყოფებით არ იქნება ამ წუთას იქ, სადაც იქნება რუსეთის თავდაცვის მინისტრი და რუსეთის გენერალური შტაბის უფროსი, ხო? ამ შემთხვევაში აი ეს ბლოგერებიც ესე ორ ნაწილად იყოფიან. რა, ერთი ნაწილი, რომელიც ჯერ კიდევ ბოლომდე ამბობს, რომ არა, რუსეთი ამომს მოიგებს და რუსეთი ატარებს სპეციალურ სამხედრო ოპერაციას ისე, როგორც დაგეგმილი ჰქონდა, და მეორე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ შეცდომები, რომელსაც უშვებს რუსეთის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ამ შემთხვევაში ბუნებრივია პირდაპირ პუტინის წინააღმდეგ არავინ არ ელაშქრებს, თუმცა მაგალითად შოიგუ, გერასიმოვი და ასე შემდეგ, ეს ის შეცდომებია, რომელიც რუსეთს შესაძლოა დაუჯდეს ტერიტორიებად. ისინი დამარცხებაზე არ საუბრობენ ამ წუთას, თუმცა საუბრობენ იმაზე, რომ ეს შეიძლება ბევრი სიცოცხლის ფასად დაუჯდეს რუსეთის ფედერაციას განგრუბულ ტექნიკას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცალსახა, რომ აქაც შეინიშნება რაღაცა უკანდახევის რეჟიმი, რა დროსაც უკვე იწება ვისი ბრალიას ძიება და ეს, როგორც წესი, საინფორმაციო ველზე როცა ხდება, მერე ფიზიკურ სამყაროშიც გადადის ხოლმე და ჩვენთვის, ადამიანებისთვის, რომლებიც უკრაინას გულშემატკივრობთ, ეს დადებითი სიგნალია მხოლოდ. პრიგოჟინი ახსენეთ თქვენ, აი რომ დავუკვირდეთ, აი მაგალითად ვაგნერელების, კადიროველების, აი სანამ ეს ომი დაიწყებოდა, ძალიან ბევრს ეშინოდა
pirdapir shishi zars gvtsemda, rodesas vaxsenebit khome Wagnerelebs, Kadirovelebs ik gamostileba gvaxsobs, iqo versiebi ro isni Augustos omis drosats telensastiki metodebit იბძოდნენ და ძალიან ესეთი შემზარავი ისტორიები გვესმოდა და რაც ეს ომი დაიწყო თუ დაუკვირდებით რაღაცნაირად შეტრიალდა წარმოდგენები მათ შესახებ და ცოტა იყოს თვითონ თავისი ქმედებებიდან გამომდინარეც და აი ეს შიშის ფაქტორი ისეთი აღარ არის და პირდაპირ ვთქვა ხალხი ქილიკობს და აი ეს უკრაინის მთავრობის ასე ვთქვა გზავნილებიდან გამომდინარეც არის არის ეს შეგნებული პოლიტიკა თქვენი აზრით და რა სახურება ეს. იდეაში თვლება რომ ყველა ესე იგი საიმჯერ გოლებით შექმნილი არმიის წერტილი მაშინ დაისმება ხოლმე როცა ეს არმია ბრძოლას ჩაერთვება. ბრძოლა ჩვენებს მე საიმჯერ გოლებში ცკუნთებიანი ბიჭები საბოლოო ჯამში ბრძოლის ველზე ისი მაგნისები არიან და აი კადიროვთან პირდაპირ ასე მოხდა. თუმცა საიმჯერ გოლები როგორ ესურიან კადიროველები ბუჩქებს ტყუებს კარგია მაშინ როცა ეს სწავლებაა ხო მაგრამ როცა ომში ხარ და მეორე მხრიდან არავინ ისვრის შენ უბრალოდ კოლონით მიდიხარ და ვიღაცებს ცეცხლს უხსნი ეს შენზე დადებითად არ მეტყოლებს როგორც წესი განსაკუთრებით იმ ადამიანებში რომლებიც ახლა ფრონტის წინახაზზე არიან ამიტომ კადიროველების აი ეს მითი რომ ისინი არიან არ ვიცი გმირები და შეუძლიათ აიღონ ნებისმიერი ქვეყანა მსოფლიოსი არ ვიცი სამ დღეში კიევს რომ თავი დავანებოთ ხო დაიმსხვრა მაშინ როცა რუსული არმიის ჯარისკაცებმა დაიჯერეს რომ კადიროველები არაფრით არ განსხვავდებიან რეგულარული არმიის ჯარისკაცებისგან იმიტომ რომ ისინი ხო რეალურად რაღაც ესეთ ელიტარული დანყოფის სტილს ქმნიდნენ ანუ ცდილობდნენ რომ აი ეს რაღაცა 5000 ადამიანი რომელიც ჯამში მოიპოვება კადიროვს იყო რუსული არმიის ყველაზე ბრძოლისმიერი დანყოფი და აი რა ვიცი რუსული ჯარი ცალკე თუ დადგებოდა და აქეთ კადიროვის 5000 რაღაც გაწვრთნილი სამხედრო ისინი რუსულ ჯარსაც კი დაამარცხებდნენ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ ეს არის მითი და ამას ბუნებრივი უკრაინულმა ხელისუფლებამ ხელი შეუწყო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რისთვის შეუწყო თქვათ აი მოსახლეობის მორალურად გაძლიერება სამ შიშის ფაქტორის და წესის სახურებით. ის რომ ომის დროს შიში როგორც პროვოკატ ან პროვოცირება რაღაცა ქცევისა, ხო, ძალიან ისე ცნობილი სტიმულატორია და შიში ბევრი რაღაცის გაკეთება შეგიძლიათ. მათ შორის შეგიძლიათ ადამიანებს აიძულოთ თქვათ არ ვიცი რაღაცა თანამშრომლობა და ასე შემდეგ თუ კი მათ ვიღაცით შეაშინებთ ან რაღაცით შეაშინებთ. უკრაინის ხელისუფლებამ სწორად გათვალა რომ თუ კი კადიროველების შეეშინდებათ უკრაინელებს, საბოლოო ჯამში ისინი შეიძლება აღარ იყვნენ ესეთი მედეგები წინააღმდეგობის გაწევისას და თმონ პოზიციები უფრო მარტივად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ საჭირო იყო ამითის დაنگრევა, ამას ხელს უწყობდა თავად რუსული არმია და თავად კადიროვის დაჯგუფება, ისევე როგორც ვაგნერელები, ნუ ვაგნერის მითის მარცხი ალბათ ყველაზე კარგი კადრები რაც შეიძლება იპოვოთ ამისა, იყო ეს ბახმუტში პრიგოჟინის მიერ შემოთავაზებული ორი ჯარისკაცი, რომელსაც მთელი რუსული არმია უნდა დაეკრდოს, ხო? თავად პრიგოჟინის ამ თავისი ვიდეოების შემდეგ ცოტა პირდაპირ ვიტყვი კომიკურ პერსონაჟად. ნებრივია ცოტა არა, მამდუად კომიკური პერსონაჟად ჩამოყალიბდა და ნუ ისა ორი ადამიანი, რომელსაც ხელი გადახვედა, თქვა რა ეს არის ბახმუტის ძირითადი დამცველი ძალა, რომელსაც ძიდგა ბახმუტი. უბრალოდ სასაცილო იყო ადამიანებისთვის, რომელიც ამ ამბავში ნაკლებად არიან ჩართული და მეორეს მხრივ ეს იყო მისი სიგნალით, მისი მესიჯით, მათ შორის რომ აი რუსული არმია ამათთან შედარებითაც კი არაფერი არ არის, ამორსაც კი შეუძლია რუსულ არმიაზე უკეთესად იომოს. Ну, ბუნებრივია, მას თავისი ინტერესები აქვს და ამისთვის აკეთებს, ხო, ეს ამ ყველაფერს. თუმცა იქ ძალიან კარგად მიეხმარა ამ შემთხვევაში უკრაინის სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიზნებს სტრატეგიულ კომუნიკაციებთან მიმართებაში, რომ მისი დანაყოფის მიმართ აი ეს შიში რომ მათ ყველაფერი შეუძლიათ დანგრეულიყო. იმიტომ აღმოჩნდა რომ თუ კი მეორე მიზდანაყოფს წინ დაუდგება ასევე იარაღიანი მეორე ადამიანი, ისინი ისეთივე ადამიანები არიან როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანები რომელიც ომში მოხვდება, ხო? მათაც ხვდება თუ ისინი სიჭრებიან და ხო, ჯარისკაცებსაც ეშინიათ მათ შორის და ეს ბუნებრივი ქცევა ამისთვის ემზადება ჯარი რომ ომის დროს სწორედ აი ეს რაღაცა ფსიქოლოგიური შფოთვები და ასე შემდეგ იქნას დაძლეული. ხო, და აღმოჩნდა რომ კადიროვის არმია გაცილებით უფრო ნაკლებად იყო ომისთვის მომზადებული ვიდრე პრიგოჟინის, ეს უნდა აღმოჩნდა. ნუ დაუცილებლად, იმიტომ რომ პრიგოჟინს ცოტათი უფრო მეტი საბრძოლო გამოცდილება დაუგროვდა ბოლო რამდენიმე წელიწადში ძირითადად აფრიკაში და სირიაში. მიუხედავად იმისა, რომ კადიროვი როგორც ჩანს სირიაში ინტენსიურად ამბობდა რომ ეუბზავნით ჩემს დანაყოფებს, როგორც ჩანს აი როგორც უკრაინაში შეტევის დროს მისი დანაყოფები ძირითადად ზურგში იყვნენ და იქდებდნენ ვიდეოებს TikTok-ზე და თქვა რაღაცა Instagram-ზე და Instagram-ის ჯარად იქცაო ხშირად ხუმრობდნენ ამაზე. სირიაშიც როგორც ჩანს ძირითადად ამით იყვნენ დაკავებული და მათ საბრძოლო გამოცდილება მთლიანად განადგურდა. ანუ ეს ორი დანაყოფი რომ ავიღოთ აქ ცალსახად საინფორმაციო კომპონენტში, აი ბახმუტმა ცოტათი მეტად გადაარჩინა პრიგოჟინის ვაგნერის რეპუტაცია ვიდრე ეს კადიროვის კონდა. ასევე პოლიტიკოსებს რომ უკრაინის წარმატებული კონტრიერის
იყო ჯო ბაიდენისთვის წინასაარჩევნო პერიოდში, კიდევ ერთი საგარეო გამარჯვება იქნებოდა და თან ჩვენ ბოლო დროს ნახეთ რამდენიმე წყარო წერდა და შემდეგ უკვე კარგ გზავნილად გამოიყენეს ეს მათ თქვა ის პოლიტიკურ ინტერესებში შედის რომ თუ ეს კონტრიერში არ იქნება წარმატებულიო დასავლეთიო დახმარება შეუწყვეტავს უკრაინასო იყო ესეთი ვერსიებიც რამდენად იყოს შეიძლება იყოს ეს ლოგიკური მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც ამას მართლა შეიძლება ჰქონდეს გავლენა ჯო ბაიდენის წინასაარჩევნო კამპანიაზე ხო ანუ რუსეთი დიდი ხანია ცდილობს დაამკვიდროს იდეა იმის შესახებ რომ თუკი უკრაინა დროულად არ დაიწყებს კონტრიერში თუკი უკრაინა არ იქნება საკმარისად წარმატებული ამ კონტრიერში მაშინ ის დარჩება დასავლეთის დახმარების გარეშე ამაზე რუსეთი მუშაობს მათ შორის და არ ვიფიქროთ რომ რუსეთ მიფშო ანუ ეხლა იმდენად არის უკრაინაში ჩართული რომ მას არ აქვს რაღაც რესურსი იმისა რომ დასავლეთის ქვეყნებში იმუშაოს საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზე მიუხედავად იმისა რომ ეს პროპაგანდის ინსტრუმენტია პროპაგანდის მიმართულებით მუშაობს ხოლმე თუ ქმედება არა მხოლოდ პროპაგანდის მათ შორის ქმედებებითაც რომელიც ხარს უჭერს პროპაგანდას თუმცა ის პროპაგანდის მექანიზმები თქვათ იქნებოდა ეს რაღაცა არტი თუ იქნებოდა ეს პოტნიკების ქსელი თუ ასე შემდეგ და შემდეგ კი შეიზღუდა 22 თებერვლის შემდეგ ხო მაგრამ მიუხედავად ამისა მას გარკვეული რესურსები ჯერ კიდევ რჩება ევროპის კონტინენტზე და ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და რუსეთი ცდილობს შექმნას ეგეთი განწყობა რომ თუ უკრაინა არ იქნება საკმარისად წარმატებული მაშინ დასავლეთის მოქალაქე ან დასავლეთში მცხოვრებ ადამიანებს დასავლურ საზოგადოებას გაუჩნდება შეკითხები რატომ დაუხარჯეთ ამდენი ფული თუ კი შეგვეძლო უკეთესად გვეცხოვრა ვთქვათ ხო ამ ფულით ჩვენ გვეცხოვრა უკეთესად თქვენ უნდა უფრო იაფად რაღაც არ ვიცი კომუნალურები გადაგვეხადა ამ თანხებზე რასაც ხშირად აპელირებენ ხოლმე მათ შორის რუსი ტელეგრამ ინფლუენსერები და ჟურნალისტებიც მათ შორის აი მარგარიტა სიმონიანმა იცის ხოლმე ხშირად საუბარი იმაზე რომ აი რაღაცა საჭმელსა და გათბობას შორის უნდა აერჩიათ ბრიტანელებს ხო და ქართულ მედიაში მუსირებდა ეს აზრი ხო და რუსეთი ცდილობს რას რუსეთი ცდილობს რომ შექმნას განწყობა რამაც უნდა აიძულოს უკრაინის ხელისუფლება რომ აი შიშით იმისა რომ არ დაკარგოს დასავლური მხარდაჭერა და გადადგას უფრო სწრაფი ნაბიჯები და რაც უფრო სწრაფად მოქმედებს როგორც წესი უფრო მეტად უშვებ ხოლმე შეცდომას. თუმცა უკრაინის ხელისუფლებას აქვს მყარი გარანტიები დასავლეთისაგან და იცის რომ მის ქმედებებს უჭერენ მხარს და უკრაინულ ხალხს უჭერენ მხარს. ამიტომ ეს კონტრშეტევა ერთ კვირაში დასრულდება თუ ერთ თვეში მხარდაჭერა მაინც იქნება. ამის მაგალითი არის აგერ სულ ბოლო პერიოდში, ხო? დაწყებული საუბრები და შემდეგ დასრულებული საუბრები F-16-ების მიწოდების ამბავზე, რამაც კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ არავინ არ ელოდება ამ წუთას უკრაინის კონტრშეტევა წარმატებული იქნება თუ არა და ვთქვათ მე გადაწყვეტენ მისცემენ თუ არა დამატებით იარაღს. უკრაინის რამდენი იარაღიც დაჭირდება იმისთვის რომ მიაღწიოს გამარჯვებას, იმდენივე იარაღს მიიღებს დასავლეთისაგან ერთი მარტივი მიზეზის გამო. დასავლეთში უკვე ფორმირებულია საზოგადოებრივი აზრი და ყველა კვლევა ამას ადასტურებს, რომ მიუხედავად იმისა რომ კი ვიღაცები ფიქრობენ რომ ხომარჯვებია რომ ნაკლები მხარდაჭერა ვთქვათ გაუწიოთ უკრაინას, დასავლური საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა ამბობს ძალიან მარტივ რამეს. თუ კი უკრაინა დამარცხდება, შემდეგი იქნება ნატოს წევრი სახელმწიფოებიც მათ შორის და შორის თქვა ლიეტუა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი და ასე შემდეგ. აი ეს განწყობა ცალსახად ქმნის გარემოს, რომელშიც უკრაინამ დასავლური მხარდაჭერის გარეშე არ დარჩება და უკრაინაც არ არის ამ ფრონტზე რაღაცა გულხელდაკრეფილი და ის თავის საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით იბრძვის საინფორმაციო ომში, არამარტო უკრაინაში და რუსეთში, არამედ დასავლეთშიც და ამ ომში იგი წარმატებულია საკმაოდ.